თა უნდა მუსერიზეს, დასკვნითი ჩართვით და ვნახოთ რა ხდება. მოგესალმებით. კიდევ ერთხელ მივესალმოთ მაყურებელს. ჩვენი ცეზარი უკვე დასრულდა, ანუ უბრალოდ დაგვრჩა გაფორმება და ვნახოთ გიორგი როგორ გააფორმებს და საერთოდ ამბობენ, რომ თუ ადამიანი ნიჭიერი, ის ყველაფერში ნიჭიერია. ნიჭიერი მოდელი ხარ, ნიჭიერი ტელეწამყვანი ჩემი კოლეგა ხარ, ნიჭიერი მზარეული აღმოჩნდი და გარდა ამისა კიდევ ის სიახლე მინდა აუცილებლად რო თქვა, შენ ნიჭიერებას რომელიც შეეხება და რომელსაც ქვია გიორგი ნაზღაიძის ახალი სახე, ასე ვთქვათ. ხო, გიორგი ნაზღაიძემ შექმნა ქართული ბრენდი, ნუ არის ძალიან ბევრი ქართული ბრენდი, ამ შემთხვევაში ჩემი სახელი გამოვა ქართული მამაკაცის ბრენდი გიორგი ნაზღაიძე. ანუ რა იქნება ეს მამაკაცის ბრენდი? მამაკაცის კოლექცია იქნება, ანუ ვერ რო ვთქვა რომ დიზაინერობას ვაპირებ, არა, ეს ჩემში არ ზის რაღაც დიზაინერობას ვაპირებ. უბრალოდ მაქვს რაღაცა ნიჭი, ჩემმა მეგობრებმა მთხოვეს და მოიწონა უცხო ერთმა ეს ყველაფერი. გადაწყვიტეს დაფინანსება და პირველი კოლექცია ძალიან ბევრ ქართულ დიზაინერს უჭირს წლების განმავლობაში წვალობენ ამას.